palo, rogor ikne barom shen tviton gamogvetsxadebi chven da ara tsuti sofels miugoi es unda utkhra visats uqvarvar is chem sitqas daitsas da mama chemit sheiqvarebs mas chven smivalt da mastan davidet savanes რომ სიცოცხლე გქონდეთ და უხვათა გქონდეთ. ანუ იესო ქრისტე სწორედ ამისათვის მოვიდა ამ დედამიწაზე, რათა რომ თვითონ ჩვენთანაც სიცოცხლე გქონდეთ და უხვათა გქონდეთ. მაგრამ ვინ უსმენს, ვინ ისმინა უფლისაგან ნათხვამი? დიდება